მაგრამ რაც შეეხება კანონში დღევანდელში, ანუ დღევანდელ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ეს ვადები და ეს პროცედურები დაცულია. მათ შორის ის, რომ ბრალი უნდა იქნას წაყენებული 48 საათის განმავლობაში, ამასაც 174 მუხლი ამბობს. Убралот проблема აქ მდგომარეობს იმაში, რომ ეჭვმიტანილის ინსტიტუტი ხელოვნურად გადატანილი იქნა ოღონდ სხვა ცნებათა კატეგორიით პოლიციის შესახებ კანონში. ამიტომ იმ საფრთხებს, რასაც თქვენ ხედავთ 1 იანვრიდან, მე უკვე დავინახე სექტემბრის ბოლოდან, კერძოდ 29 სექტემბრიდან, როდესაც ეს ცვლილებები იქნა პოლიციის შესახებ კანონში განხორციელებული. როდესაც ყოველგვარი საფუძვლის გარეშე და რაც თავში გითხარით, ეს საფუძველი თურმე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსითაც არ ყოფილა განსაზღვრული, როგორც ამას თვითონ პოლიციის შესახებ კანონი ამბობს, ანუ აქ კანონმდებელი სერიოზულ შეცდომას უშვებს, სერიოზულ არაკვალიფიციურობასთან და უპასუხისმგებლობასთან გვაქვს საქმე, ამიტომ სასრული იქნებოდა, რა თქმა უნდა, მათთან დიალოგში მათი თქვათ არაკვალიფიციურობის წარმოჩენა და მათი უხერხულობაში ჩაყენება კომიტეტის წარმომადგენელთან არისო ეს არგუმენტები საკმარისად ჩვენ ძალიან შორს მივდივართ და წინა გადაცემის ისტორიას ვერ გავიხსენებთ ნამდვილად მაგრამ იმდენად რამდენადაც არგუმენტები სწორედ რო არისო საკმარისი ჩვენ გადავწყვიტეთ მიგვემართა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის და ველოდებით მათგან პასუხს თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო ჩვენი ღრმა წმენით სადაც პრაქტიკულად ეჭვის საფუძველზე შეიძლება შეაჩერო პიროვნება ყოველგვარი კონკრეტული საფუძვლის გარეშე, ყოველგვარი ვადების განსაზღვრის საფუძველზე, მაშინ ასაკურველია ინტენსიურად თვითნებურად ჩარევის შესაძლებლობა ხელისუფლებას ეძლევა ადამიანის უფლებებში და სწორედ ამ საფრთხებიდან და ამ პრობლემებიდან გამომდინარე და ამ რეალური პოლიტიკური რეჟიმის არსებობის პირობებში ჩვენ ვითხოვთ, როდესაც ეს არგუმენტია, რომ იყოს ვადა უფრო კონსტიტუციის დონეზე განსაზღვრული, ვიდრე მხოლოდ კანონის დონეზე, იმას რომ იყოს ეს უფრო მეტად დაცული, ანუ ის პირისუფლებები იყოს უფრო მეტად დაცული. მე ერთ მაგალითს მოგიტანთ. 95 წელს კონსტიტუციის მიღების დროს, როდესაც ადამიანის უფლებათა თავზე ვმუშაობდი, არავის იქ ყოფთაგან აზრად არ მოსვლია, რომ ჩაეწერა კონსტიტუციაში თქვათ ისეთი ნორმა, როგორიც არის სამუშაო კვირის ხანგრძლივობა. დიახ. შრომის კოდექსში სამუშაო კვირის ხანგრძლივობა ეწერა. ეს იყო 41 საათი, თუ არ ვცდები, თუ 42 საათი, სამუშაო კვირის 41 საათი. არავის თავში აზრად არ მოსვლია, ერთი მარტივი მიზეზის გამო, როგორც ჩანს, იმდენი ათეული წლების განმავლობაში მთელ მსოფლიოში მიდიოდა ბრძოლა იმის თაობაზე, რომ სამუშაო კვირა არ ყოფილიყო უსაშველოდ დიდი და ამას მთელ მსოფლიოში ყველა მეტნაკლებად განვითარებულ ქვეყანაში ამას მიაღწიეს და ეს ნორმა დადგენილი იყო. მაგრამ აი 2-ოდე წლის წინ ერთი წლის თუ ორი წლის წინ შრომის კოდექსში გაუქმდა ეს შეზღუდვა და მე მინახავს თავად არაერთი ხელშეკრულება, შრომითი ხელშეკრულება, სადაც პირისთვის მთელი კვირის განმავლობაში სამუშაო დღის ხანგრძლივობა განსაზღვრულია 12 საათით ან უფრო მეტით და 12 საათიანი სამუშაო კვირაში თუნდაც 6 დღის განმავლობაში. ეს არის 72 საათი, თითქმის ორჯერ მეტი, ვიდრე ეს არის მიღებული თქვათ ყველგან. ამით მე რის თქმა მინდა? კონსტიტუციური შეზღუდვა რაღაცეების, რაღაცით ხელისუფლების შეზღუდვა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში დამქირავებლის შეზღუდვა, არის გარანტია იმისა, რომ კანონმდებლობით ვერ იქნება დარღვეული ეს შეზღუდვა. ანუ ძლიერდება ადამიანის უფლებების დაცვის ხარისხი. და შესაბამისი ხელისუფლების ასეთი შეზღუდვის გაუქმებით ჩნდება საფრთხე ადამიანის უფლებათა. თუმცა ბატონო ვახტანგ, ალბათ დამეთანხმებით იმაში, რომ ამ ხელისუფლების პირობებში კონსტიტუციაშიც რომ იყოს ჩაწერილი მისი შეცვლის დიდი შესაძლებლობა და ალბათობაც არსებობს, იქიდან გამომდინარე თუ როგორ ეპყრობა კონსტიტუციას, იქიდან გამომდინარე. ხო, ანუ გეთანხმებით, მაგრამ აქამდე მაინც იყო ეს ნორმა და ჩვენ შეგვეძლო აპელირება ამ ნორმაზე თუ რამე შეცვლიდნენ და როდესაც უქმდება ეს ნორმა, მაშინ აპელირების შესაძლებლობაც თავისთავად კი. კი ბატონო, ანუ თქვენ რითი თქმაქვს ორ თამ შემთხვევაში, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები როგორ ეპყრობიან კონსტიტუციას? ძალიან უპატივცემულოდ. ეს ყველაზე რბილად ასე ვიტყოდი. თქვენც ასე ვიტყოდი. დასაკვირველია, აქ პრაქტიკულად ხდება კონსტიტუციის პოლიტიკური ინტერესებისთვის ყოველთვის გამოყენება, მათ შორის ფაქტი, რომელიც მართლობის ფორმასთან დაკავშირებულ ცვლილებებთან იყო დაკავშირებული, ნათლად ხატყობდა თუ როგორ შეიძლება ერთმა პოლიტიკურმა ჯგუფმა თავის ინტერესებს მოარგოს თავისი ძალაუფლების განხორციელებისთვის
კონსტიტუცია და აქედან გამომდინარე ამ პოლიტიკური კულტურისა და რეჟიმის პირობებში აი ამ საფრთხეების დანახვის დიდი შესაძლებლობა აქვს ობიექტურად მოაზროვნე ადამიანს, აი ამის სამოჩენაზე აქ ლაპარაკი. რომ რასიჩნევს კონსტიტუციას ეპყრობა უპატივცემულოდ, მოდი ეს ეცა ვთქვა. რასიჩნევს? ამით მთელ ჩვენ საზოგადოებას ეპყრობა უპატივცემულოდ. და უპატივცემულობა რას გამოიხატება ბატონო? იმაში რომ ესა ბატონო თია, როდესაც თქვა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ეს ხომ ისედაც ცხადია და რა უცილებლობა კონსტიტუციის ნორმის დაცვისა, ანუ იმისა რომ ის საჯარო განხილვისთვის მიგვეწოდებინა ერთი თვით ადრე საზოგადოებისთვისო, აი ამ კონკრეტულ მაგალითში. რატომ არის კონსტიტუციით დადგენილი, თუნდაც ის ნორმა, რომ კანონ პროექტი უნდა გამოქვეყნდეს და მხოლოდ ერთი თვის შემდეგ შეიძლება დაიწყოს განხილვა პარლამენტმა? იმიტომ წერია, რომ ვინმეს თავში აზრად არ მოუვიდეს მცდელობა იმისა, რომ დღეს დავწერო კანონ პროექტი, ხვალ პარლამენტში წარმოადგინო და ზეგ უკვე ცვლილება შევიტანო, ეს რომ არ მოხდეს. რატომ ჩაიწერა თუნდაც ახალი კონსტიტუციური ცვლილებებით, რომ კონსტიტუციაში ცვლილება შეტანილი უნდა იქნეს სულ ცოტა ორი თანამომდევრო სესიის განმავლობაში და ამ განხილვებს შორის ვადა სამ თვეზე ნაკლები არ უნდა იყოსო. მაშინ რატომ ჩაიწერა ასეთი რამ? ეს სწორედ იმიტომ, რომ კანონმდებელი შეზღუდულიყო, რომ თათარი ახნა ნაჩქარევად არ გააკეთოს რაიმე, რათა შემცირდეს შეცდომის დაშვების ალბათ. გასაგებია. ჩვენ საუბრობთ კონსტიტუციაზე და კონსტიტუციის მიმართ ხელისუფლების დამოკიდებულებაზე. მე მაინტერესებს ბატონო ხართან, თქვენ ბრძანეთ რომ წესით მსგავსი სახის ცვლილებასთან დაკავშირებით უნდა ეს ცვლილება უნდა გასაჩივრდეს საკონსტიტუციო სასამართლოში. ვინ უნდა გასაჩივროს? ახლა როგორ არის საქმე, რომ თუ საქმე ეხება ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, მაშინ ნორმის გასაჩივრების უფლება აქვს, ნორმის კონსტიტუციურობის გასაჩივრების უფლება აქვს ნებისმიერ ფიზიკურ პირსაც კი. მაგრამ აქ საქმე გვაქვს ჩვენ არა კანონის ნორმის კონსტიტუციასთან შესაბამისობას, არამედ საკუთრი კონსტიტუციის ნორმის შეცვლას და ამ ნორმის შეცვლას კონსტიტუციით დადგენილი პროცედურების დარღვევით. ამიტომ ახლა მე ზუსტად გამიჭირდება თქვა, არ გადამიმოწმებია მე ეს კონსტიტუციური სამართლის წარმოება. ანუ თქვენ რომ მოინდომოთ ამ შემთხვევაში თქვენ არ გაქვთ უფლება რომ ამას? გეტყვით, მე ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ დარწმუნებით ვერ ვიტყვი, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, თუ საქმე ეხება საპროცესო ნორმების დარღვევას, ანუ კონსტიტუციის ამ შემთხვევაში კონსტიტუციის ცვლილების შეტანის პროცესის დარღვევას, ამ შემთხვევაში გასაჩივრების უფლება აქვს პარლამენტის წევრთა 1/5. ეს რამდენია რა? ეს არის 30 წევრი პარლამენტისა და მთელ პარლამენტში. ასე ვთქვათ, ყველა ვისაც აქვს ოპოზიციის სტატუსი, ყველას თუ ერთად შევკრიბავთ, ის რამდენადაც მემახსოვს 30 არ გამოდის. დიახ, აქედან გამომდინარე ეს საერთჩელი განწერული იქნება, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ვერ იქნეს მიღწეული საკონსტიტუციო სასამართლომდე. ამ შემთხვევაში რა გრჩება? მე ერთი რამ მაინტერესებს, ჩვენ ხშირად როცა გარკვეულწილად რაღაც დარღვევაზეა საუბარი, სარგებლობთ ხოლმე ასეთი ფრაზით: ირღვევა ადამიანის დაცვის უფლება და დაცვის კონსტიტუციური უფლება. ანუ ეს ტერმინოლოგია ამ ცვლილებების მიხედვით, თქვენ რასაც საუბრობთ, გაუფასურებულია ამ კონსტიტუციის მიხედვით? თქვენ ესე გსურთ და თქვათ, რომ ანუ უფლებების დაცვის ხარისხზე როცა ლაპარაკობთ და როცა ამბობთ, რომ საფრთხე ექნება ამ ხარისხს, ანუ ეს ტერმინოლოგიაც ერთგვარად ხარისხმოკლებული იქნება? არა. ასეთი ცვლილებით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩნდება იმის ალბათობა, რომ კანონით იქნეს მიღებული ისეთი ცვლილება, რომელიც გააუარესებს დაკავებული ადამიანის მიერ საკუთარი უფლებების დაცვის მდგომარეობას. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ასე მოხდება. ამის შესაძლებლობა იზრდება, მე ამას ვამბობ. ეს არის 2-2-4. რომ შესაძლებლობა შეიძლება გაიზარდეს. ბატონ ლევან, დასკვნისთვის თუ შეიძლება თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით? ანუ ხელისუფლების დამოკიდებულება კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით. ადამიანის უფლებასთან არის ზოგადად კონსტიტუციის ყველა ნორმა დაკავშირებული, ზოგი უშუალოდ, ზოგი ირიბად, მათ შორის მართველობის ფორმაც. იმიტომ მოიფიქრეს ისტორიულად, რომ დაბალანსებული იყოს ხელისუფლების შტოები და ადამიანის ღირსება იქნას დაცული და თავისუფლება ზომაზე მეტად არ იქნა შეზღუდული. ირიბად ეს ნორმაც ადამიანის უფლებასთან არის დაკავშირებული, როდესაც
ას მეორე მუხლის მეორე პუნქტი ამბობს, რომ ჯერ საჯარო განხილვისთვის უნდა წარმოადგინოს პარლამენტმა კონსტიტუციური ცვლილებები, ანუ თითოეულ საზოგადოების წევრს აქვს უფლება კონსტიტუციური, რომ გაეცნოს ნორმას, რომელმაც შეიძლება თქვათ ამ ცვლილებებით, ან ამ ცვლილებებით განხორციელებული საკანონმდებლო შემდეგ ინიციატივებით მისი უფლებები შეზღუდოს. ანუ ინფორმაციას თავისი მოსაზრებაში შეაფასოს. და ეს სხვა საკითხია, მარტო სხვას რო თავი დავანებოთ, მარტო ინფორმაციის მიღების უფლება უნდა ჰქონდეს ყველანაირად უზრუნველყოფილი, რომ არ თქვათ სხვა მისი აზრის გამოხატვის თავისუფლებაზე და თანამონაწილეობის თავისუფლებაზე. ამდენად, ყველა ნორმა ირიბად თუ პირდაპირ ასაკურველია და კონსტიტუციაც იმისთვის არსებობს, რომ მოხდეს თანაზომიერად უფლებების ერთის მხრივ დაცვა, ცენტრალური თემა, და მეორის მხრივ საჯარო ინტერესების დაცვა, ამ შემთხვევაში სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელება. ამიტომ საზოგადოებას აქვს კონსტიტუციური უფლება მიიღოს ინფორმაცია ამ ცვლილებების შესახებ, გამოთქვას თავისი აზრი ამ ცვლილებების შესახებ, რასაკვირველია, და ამ პროცედურის დაუცველად ამ ცვლილებების წინა ეტაპის ასე განხორციელება უდიერად, სწორედ ამ უფლებების უხეშკალყოფა ირიბად. გასაგებია. დასკვნისთვის, ანუ 1 იანვრიდან ამოქმედდება ცვლილებები და იმ ცვლილებაზე, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, ასევე 1 იანვრიდან შევა ძალაში, მაგრამ როგორც ჩვენი სტუმრები აღნიშნავენ, ესე ვთქვათ, ვადებთან დაკავშირებით ცვლილება არ არის მიღებული, მაგრამ არსებობს საფრთხეები, რომ ეს ვადები შეიცვალოს და ამის უფლება აქვს. ამ შემთხვევაში იმ პუნქტის ამოღებით, რომელზეც საუბრობდა ბატონი ვახტანგი, ხელისუფლება თავისუფლება მისცეს, რომ გარკვეული ცვლილება შეიტანოს ამ შემთხვევაში კონსტიტუციაში. ხო, ასე ვთქვათ, თავის თავს შეუქმნა ეს პიროვნები, რომ ამ პიროვნების შემთხვევაში მას უფრო ადვილად შეეძლება ცვლილების შეტანა საპროცესო კოდექსში, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში და კონკრეტულად შეიძლება გაზარდოს ის ვადა, რომელ ვადაშიც იგი ვალდებულია წარუდგინოს ბრალი დაკავებულ. კი ბატონო, ანუ გადაცემის ბოლოს თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, რომ სწორედ ამ საფრთხის გამო თავი არის და ხელისუფლება თქვენთან საუბარს. ეს მათემატიკა, ბაბატია, ცხისაც და ეხა პასუხებს ნამდვილად. ყოველ შემთხვევაში მათი არგუმენტები, როგორც თვითონ ამბობდნენ, სარწმუნოა და მათ ჰქონდათ ხელთ კონსტიტუციაში, კონსტიტუციიდან მე-18 მუხლის მესამე პუნქტი, ასე ვთქვათ, ამონარიდი, რომდანაც ირწმუნებოდა ხელისუფლება, რომ არაფერი შეცვლილი არ არის და ეს არის სკანდალი, ხელოვნური სკანდალი, რომლის ატეხვასაც ამ შემთხვევაში ოპოზიციაც. ნუ ახლა ამის თაობაზე უბრალოდ ვინც გვისმინა და გვიყურა, იმათ გააკეთონ დასკვნები. კი ბატონო, კარგი, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იქნებოდა აუცილებლად ხელისუფლების მოსაზრების მოსმენა ამ საკითხთან დაკავშირებით და უფრო საინტერესო იქნებოდა დებატი დამეთახმებით ალბათ საგნობრივ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოგწერთ და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ლევანი ზორია, ვახტანგ ხმალაძე ჩვენი გადაცემის სტუმრები. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, 10 საათზე პირდაპირი საუბარი და ეკა ბერიძის სტუმრები იქნებიან. ნოდარ ჯავახიშვილი, გია მურგულია, მე ხვალ 8 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.